ჩრდილო აღმოსავლეთ საქართველოში ახმეტის რაიონში დინარე ალაზნისველზე პანკისის ხეობა მდებარეობს. ხეობა, რომელიც ყურადღების ცენტრში ხშირად ხვდება არა იმით, რაც მისთვის დამახასიათებელია, არამედ იმით, რასაც გაგონილით და მონასმენით მივაწერთ ხოლმე. ეს არის ფილმი პანკისის შესახებ, ანუ ადგილის, რომელსაც მითებითა და სტერეოტიპებით ვიცნობთ და რომლის შესახებაც ამბობენ, რომ ის შორი, იდუმალი, უცხო და ჩაკეტილია. პანკისის ხეობაში, სოფელ ბირკიანში დასახლებული პუნქტიდან რამდენიმე ათეულ მეტრში კიდევ სამი ჰიდროელექტროსადგური უნდა აშენდეს. ხადორსამის მშენებლობის დასაწყებად საჭირო მილები სოფელში უკვე მომარაგებულია. თუმცა ადგილობრივების მხრიდან გამართული რიგი საპროტესტო აქციების შემდეგ კომპანიამ სამშენებლო სამუშაოები შეაჩერა. სამუშაოები შეჩერდა, პროტესტს კი ადგილობრივ მოსახლეობაზე ზეწოლა მოჰყვა. მათი ნაწილი პოლიციაში დაიბარეს. მიყავთ როგორც უხუცესები, 70 წელს გადაცილებული ადამიანები, ასევე ახალგაზრდები. 10 წელია უკვე აქ ფუნქციონირებს ორი ჰესი. პატარა სარგებელიც კი არ მიუღია დღემდე მოსახლეობას. მთლიანად ეს ალაზანი უნდა მოიქცეს, როგორც გვეუბნებიან მილებში. შესაბამისად და ანუ მიმდებარე სოფლები, რომლებიც სარგებლობენ ჭებით, ჭისწყლით, ეს ანუ წყალი რა თქმა უნდა დაიკლებს ჭებში და არის დიდი საფრთხე, რომ მოსახლეობის ნახევარი დარჩეს სასმელი წყლის გარეშე. გარდა იმისა, დინარე ალაზანში ბინადრობს წითელ წიგნში შეტანილი მთის კალმახი, რა თქმა უნდა, ასევე სხვადასხვა მცენარეები. ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ემუქრება გადაშენება. დამატებითი ჰესების მშენებლობის შემთხვევაში ხეობა ტურიზმის განვითარების პოტენციალს დაკარგავს, შიშობენ ადგილობრივები. საქართველოს სხვა რეგიონების მსგავსად, უმუშევრობა პანკისშიც მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. თუმცა პრობლემა მხოლოდ ამით არ შემოიფარგლება და თავის მხრივ კიდევ ერთ ნეგატიურ პროცესს, მიგრაციას უწყობს ხელს. ტურიზმის განვითარება საგრძნობლად ასწევს აქ მაცხოვრებლების ეკონომიურ მდგომარეობას, ფინანსურ მდგომარეობას. განვითარდება ეკოტურიზმი, იმიტომ რომ აქ უფრო მესაქონლეობას მისდევს ხალხი, ხო? რამდენიც მეტი ტურისტი შემოვა, იმდენად მეტად გაიყიდება მათი წარმოებული პროდუქცია და აი ამასაც ნელ-ნელა ვაკეთებ, რა თქმა უნდა, მუშაობ ბანკებზე, კრედიტი, ჩემი პირადი ფინანსი სები და ვემზადები მომავალი სეზონისთვის. ალაზანი რომ დატოვონ ისე როგორც არის, ეს იქნება ყველაზე კარგი. არ არის საჭირო ალაზნის დაპატიმრება. ამით ხელი შეეშლება საგრძნობლად ხეობაში ტურიზმის განვითარებას, რისი იმედიც გვაქვს და რასაც ველოდებით. აი ეს რომ ისე ჩაჯდეს კალაპოტში, როგორც წესია, დაწუნებული ვარ რომ ისე მიგრანტებით დაბრუნდებიან და აქედან შეწყდება ახალგაზრდობის გადინება, იმიტომ რომ მათ ინტერესი გაუჩნდებათ და დაიწყებენ ჩვეულებრივ ცხოვრებას. ჰესების მშენებლობა, უმუშევრობა, მიგრაცია, ახალგაზრდებისთვის სპორტული გასართობი და შემეცნებითი სივრცეების დეფიციტი. ეს საკითხები მიაჩნიათ პრობლემურად ქალთა საბჭოს წევრებს, რომელიც ხეობაში 2011 წელს ჩამოყალიბდა და მანამდე არსებული რეალობა შეცვალა. რეალობა, რომელიც ასე გამოიყურებოდა. უხუცეს კაცთა საბჭო ეგრეთ წოდებულ ტრადიციულ სასამართლოზე დაყრდნობით იმ საკითხებსაც კი, რომელიც უშუალოდ ქალებს ეხებოდა, ქალების მონაწილეობის გარეშე განიხილავდა და წყვეტდა. ქალთა საბჭოს დაარსების შემდეგ პრობლემა ნაწილობრივ გადაიჭრა. ქალები განხილვის პროცესში ჩაერთვნენ, თუმცა საბოლოო სიტყვა ჯერჯერობით მაინც მამაკაცებს ეთქმით. ქალის პრობლემის განხილვის დროს ქალი არ ესწრებოდა თავისი პრობლემის განხილვას და მის მაგივრად გადაწყვეტილებას იღებდა ძმა ან მამა. ჩვენი ტრადიციებიდან გამომდინარე, ქალი უნდა იყოს ოჯახში და მისი სამოქალაქო აქტიურობა იმდენად არ იყო მიღებული ამ თემში. ერთადერთი, სადაც ქალები არიან დასაქმებული, სკოლა და საბავშვო ბაღია. მოტივაცია არ აქვთ ახალგაზრდებს ისწავლონ. ბევრი მათგანი იღებს უმაღლეს განათლებას, თუმცა ამის შემდეგ ვერსად საქმდებიან. არ გვაქვს მაინც და მაინც, რომ ვთქვათ, მოგვარებული წყლის პრობლემა და ლაპარაკია ამის მშენებლობა ბირკიანის ბოლოში დასახლებულ პუნქტთან. ალბათ ჩვენი წყლის პრობლემა გაუარესდება კიდევ უფრო
Birkiani ძირითადად ჭებზია დამოკიდებული და ალბათ ჭაც დაშრება. Კიდევ ერთი დიდი გამოწვევა არის ახალგაზრდების დაკავება ადგილზე. Რით შეიძლება? Აი, კარგი იქნებოდა სხვადასხვა სპორტული გამოჯანსაღებელი ესეთი კომპლექსი იქნება, სპორტული მოედნები იქნება. Ро ახალგაზრდას კონდეს ინტერესი თუნდაც სკოლის შემდეგ. ქალთა საბჭო თავდაპირველად ძალიან უცხო ორგანიზაცია იყო და თვითონ რა თქმა უნდა ხეობის მოსახლეობისთვისაც მიუღებელი იყო. მათ ვერ წარმოედგინათ რომ ქალები რაღაც საბჭოს შექმნიდნენ და პრობლემებს განიხილავდნენ. Და პირველ რიგში ეს იყო ნდობის ფაქტორი მოსახლეობის მხრიდან. Და შემდგომში, როცა ხედავდნენ, რომ გადაწყვეტილების მიღების დროსაც ქალებიც მონაწილეობდნენ და ქალის პრობლემები სასიკეთო კუთხით ხდებოდა მათი გადაწყვეტა, აქედან გამომდინარე, ქალებიც უფრო ნდობით აღეჭურნენ ჩვენ მიმართ და უკვე აღიარება მოიპოვა ქალთა საბჭომ. პანგისელი ქალები ძირითადად სკოლასა და საბავშვო ბაღებში არიან დასაქმებულნი. Მას შემდეგ, რაც თამარ მარგოშვილმა ბაღიდან პოლიტიკურ ცერცაში გადაწყვეტა საქმიანობის გაგრძელება, ფაქტობრივად ორი გამოცდა ჩააბარა. აქედან ერთი პროფესიულ ტესტებს, ხოლო მეორე ქალების შესახებ საზოგადოებრივი წარმოდგენების გადაფასებას ეხებოდა. დღეს ის უკვე პირველი ქალია, რომელიც პანკიში სოფლის გამგებლად დაინიშნა. თვითმართველობის ტესტები იყო სპეციალური თბილისში ბარდებობდა ჩვეულებრივი გამოცდების სახით. ჩავაბარე, მაღალი ქულები მივიღე. ჩემ საქმეს მშვენიურად უძღვები. არავითარი გართულება არ აქვს, რომ დღეს ამ თანამდებობაზე არის მამაკაცი. საქმის კეთება ქალებსაც რომ შეგვიძლია უკვე მიხვდა საზოგადოებაც. პანკიში მცხოვრები ახალგაზრდების ყოველდღიურობა დიდად არ განსხვავდება საქართველოს სხვა რეგიონებისგან. კახეთის რეგიონული განვითარების ფონდი და ორგანიზაცია როდისკოტი სკოლის მოსწავლეებს აქ სხვადასხვა კლასგარეში აქტივობას სთავაზობს. მიუხედავად ამისა, მათი სურვილები დაკავშირებულია უფრო მეტი სპორტული გასართობი და შემეცნებითი სივრცის არსებობასთან. თუმცა ახალგაზრდების მთავარი წუხილი ეს არ არის. მთავარი აქ სტიგმა. Стигма панкисის შესახებ. ხეობა განეცადა მიგრაცია, ბევრ მაქისტმა დატოვა საცხოვრებელი ადგილი, ეს იმის გამო რომ აქ არ არის სამუშაო ადგილები, მათ ისინი იძულებული არიან დატოვონ ეს პანკისის ხეობა და თავშესაფარი მოიპოვონ სხვაგან და ეს ასევე იმით არის განაპირობებული რომ ჩვენ ვართ ტერორისტებად შერაცხული. პანკისის ხეობასთან დაკავშირებით არსებობს სტერეოტიპული დამოკიდებულებები, თითქოს რაღაც ცუდი კუთხე ან რაღაც საშინელება ხდება. აქვთ ისეთი შეხედულება თითქოს ამ ხეობაში განათლება ძალიან ბოლო საფეხურზე და არ არის განათლება ისეთი მნიშვნელოვანი. ზოგ შემთხვევაში არის ბავშვების შეზღუდვა იმ საკითხთან, მაგალითად სფეროს არჩევის დროს, მაგრამ მე არ მქონია ეს პრობლემა და დამთანხმდა ჩემი მშობლები, რომ შეიძლება შენ გახმოხვდე დიზაინერ და საზღვარგარეთ წასვლაზე პრობლემა არ მქონია. წინა წლებში სანამ აბიტურიენტი გავხდებოდი, ძირითადად ვიყავი ჩართული სხვადასხვა პროექტებში და დროს ასე ვატარებდი, მაგრამ როგორც ვთქვა, განტვირთვის ადგილი და დასასვენებელი ადგილი ფილმის საყურებლადაც საერთოდ ადგილი არ არის არც დუიში და არც სხვა მახლობელ სოფლებში. გოგონებს არ აქვს გასართობი საშუალებები, სადღაც ადგილი, სადღაც რომ წავიდეთ და გავერთოთ, მხოლოდ და მხოლოდ არის ეს საგანმანათლებლო ცენტრი, სადაც შეგვიძლია უბრალოდ დავსდეთ, დავილაპარაკოთ ან Wi-Fi გამოვიყენოთ. ვისურვებდი, რომ კიდევ ყოფილიყო ესეთი სივრცეები, სადაც გავერთობოდით ან მეგობრებთან ერთად და წავიკითხავ წიგნებს. ყველა ახალგაზრდა და ყველა ადამიანი ვცდილობთ პანკში მცხოვრები, რომ შევინარჩუნოთ ჩვენი ადასტესები და იმით გამოვირჩევით, რომ ჩვენ ვიცავთ ამ ადასტესებს, ჩვენ გვაქვს შემორჩენილი ჩვენი კულტურა. ჩვენ ყოველდღე ამტკიცებთ იმას, რომ რა შეხედულებებიც აქვს ჩვენ შესახებ, რომ ეს ყოველი არის უბრალოდ სტერეოტიპი და რეალობას არ შეესაბამება. ხეობის შესახებ არსებული სტერეოტიპების გავლენას ადგილობრივები ყოველდღიურ ცხოვრებაში სხვადასხვა ფორმით გამოცდიან. სულხან ბორძიკაშვილი სამოქალაქო აქტივისტია. დამატებითი ჰესების მშენებლობა მისთვისაც ერთ-ერთია იმ საკითხებს შორის, რაც პანკისის მომავალს უპერსპექტივოს ხდის. გარდა ამისა, არსებობს სხვა ისეთი ფაქტებიც, რომელთა გარეშეც საზღვრის კვეთა და მოგზაურობა მისთვის უკვე წარმოუდგენელია. რა თქმა უნდა, ეს უკანასკნელი სასიამოვნო პროცესებთან არ ასოცირდება.
თავდაპირველად მქონდა პრობლემა, როცა გავდიოდი საქართველოდან, მაშინ უბრალოდ სრულიად უმიზეზოდ. ნებისმიერ შემთხვევაში მე ამიზეს არ მეუნებოდნენ და ჩემთვის ეს უმიზეზოდ არის, მაჩერებდნენ და ზოგჯერ ნახევარი საათით, ზოგჯერ 40 წუთით ასე ვთქვა და ვიდექი და ველოდებოდი, უყურებდი ყველა როგორ ტოვებდა საზღვარს და შემდეგ მეძახდნენ ხოლმე რა, რომ შეგიძლია გახვიდე. დამცირებულად გცნობ თავს, უბრალოდ ყველა მოქალაქე, არამოქალაქე კვეთს საზღვარს, შემოდის საზღვარზე. აი გადაკვეთაზე მესმე, შეიძლება რაღაცას ამოწმებდნენ, მაგრამ როცა საზღვარზე შემოდიხარ და გაქვს მხოლოდ ერთი მოქალაქეობა საქართველოს, არანაირად არ აქვთ უფლება რა, რომ არ შემომიშვან. ბევრს პანკისი, ზოგჯერ ცალკე ქვეყანა ან რაღაცა რეგიონიც გონიათ რა გამოყოფილი, ბევრს უკი რამდენიმე მკითხა კიდეც, აი პასპორტით უჭირდება, ანუ სა რაღაცებს კითხულობენ, იმდენად მისტიური ადგილი გონიათ ეს პანკისი რა და თემირლანის кейსიც, თემირლან მაჩალიკაშვილის кейსის გამოძიება და ზოგადად ამ პროცესის დასრულება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხეობაში ამ кейსსაც ძალიან ისე უყურებენ და ელოდებიან თუ როგორ გადაწყდება, გამოიძიებენ თუ არა ამას და რამდენად დაცულია ბანკის ხეობაში მცხოვრები ახალგაზრდების სიცოცხლე. თემირლანის საქმე. 19 წლის თემირლან მაჩალიკაშვილის სიკვდილიდან ერთ წელზე მეტია გასული. საქართველოს უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით, ის სოფელ დუიში ჩატარებული სპეცოპერაციისას სპეცრაზმელებმა წინააღმდეგობის გაწევისა და ხელყუმბარის შესაძლო გამოყენების გამო საკუთარ საძინებელში დაჭრეს. მიყენებული ჭრილობა შემდგომში სასიკვდილო აღმოჩნდა. გამოძიების ამ ვერსიას პირველ რიგში თემირლანის მშობლები არ იზიარებენ და საქმის სამართლიან გამოძიებას მოითხოვენ. თემირლანის საქმე და მიმდინარე პროცესები ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივებისთვის. შემთხვევის შემდეგ ხეობაში დაუცველობისა და უნდობლობის განცდა გაჩნდა. ამავე სახლში მომიკლეს შვილი და ამავე სახლში ვცხოვრობ და მიწევს ყოველ წუთს წამს ჩემი შვილის იმღამის გახსენება. ბევრი ახალგაზრდა წავიდა თავის ოჯახით საზღვარგარეთ. ბევრი ახალგაზრდამ განიცადა ის უსამართლობა, დღეს თემირლანის დაემართა. არ არიან დაზღვევები, რომ ხვალ ჩვენს შეიძლება იგვე დაგემართოსო. თუ ყავს საქართველოს ასეთი ბავშვები დასაკარგი და დასახოცი, არ ვიცი. კვლელი იყო, გზას აცდენილი იყო, ცუდის ჩამდენი იყო, სუნთქავდა ბავშვი, ეგ იყო მაგის დანაშაული. ვუსურებ მთელ საქართველოს და მთელ მსოფლიოსაც, რაც მე დამატყდა, არც ერთმა დედამ არ ნახოს ასეთი სისასტიკე ამ ხელისუფლებისგან. თემილანის გარეშე სოფელიც მთელი მსოფლიოც ჩემთვის ცარიელია. ისლამ გორგიშვილი პანკისის სათემო რადიოს თანამშრომელია. ის პირველი იყო, ვინც სპეცოპერაციის შესახებ ინფორმაცია გაავრცელა. ისლამი წუხს იმაზე, რომ მედია საშუალებებისთვის პანკისი მხოლოდ ნეგატიურ მოვლენებსა და ამბებთან იყო ასოცირებული და საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილის სტერეოტიპული დამოკიდებულებაც პანკისის მიმართ ამით იყო გამოწვეული. სურათი შეიცვალა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლი ამ საკითხში პანკიში დაფუძნებულმა სათემო რადიომ ითამაშა. ამ ბოლო წლების განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო 3-4 წლების განმავლობაში, უფრო მეტი ყურადღება იყო ხეობის მიმართ. სახელმწიფოს მხრიდან უფრო ინფრასტრუქტურული კუთხით უფრო მეტი გაკეთდა, უფრო მეტი ყურადღება იყო, სახელმწიფო წყობის წარმომადგენლებს უფრო მეტნი ჩამოდიოდნენ, თუმცა ამ ყველაფერს მოყვა თუნდაც ისევ ის ნეგატიური და ძალიან ცუდი ამბავი ხეობაში, როდესაც საკუთარ საძინებელში სასიკვდილოდ დაჭრეს თემირლან მაჩალიკაშვილი და ამან ზოგადად ესე ვთქვათ ხაზი გადაუსვა, შეიძლება ითქვას ამ ყველაფერს და ამ ხნის განმავლობაში, ამ ერთი წლის განმავლობაში ფაქტობრივად არ ყოფილა რაიმე ქმედით ნაბიჯი, რომ ეს საქმე იყოს გამოძიებული იმისათვის, რომ ხელისუფლებამ ხეობასთან კომუნიკაცია შეძლოს და თავიანთ ურთიერთობები დაალაგოს, აუცილებელია რომ იმ კითხვებს გასცეს პასუხი, რაც თემში არსებობს. სხვანაირად ჩემი აზრით მე გამოსავალს ვერ ხედავ, რომ რამინაირად პოზიტიურისკენ შეიცვალოს ამ ურთიერთობების კუთხით. ხეობა ძირითადად ასოცირდებოდა კრიმინალთან, იგივე სირიასთან, სირიაში
ახალგაზრდების გადინებასთან და ასე შემდეგ. ანუ მედია საშუალებები ძირითადად ინტერესდებოდნენ პანკის ცხოვრებით მაშინ, როდესაც აქ ხდებოდა ცუდი ამბავი. და ძირითადად ეს სხვა სოციალური და სხვა საკითხები, იგივე კულტურული საკითხები ფაქტობრივად არ შუქდებოდა. პანკისის სათემო რადიო ვეი 2016 წლის იანვარში სამოქალაქო აქტივობების ცენტრმა დააფუძნა. სათემო რადიოს დაარსების მთავარი მიზანი პანკისის ხეობასთან დაკავშირებული სტერეოტიპების გაქრწყლება და იმ პრობლემების გაშუქება იყო, რომლებიც ადგილობრივებს აწუხებდათ. თავდაპირველად რადიოს გახსნას არაერთგვაროვანი დამოკიდებულება მოჰყვა, იყო მუქარებიც. თუმცა დღეს სხვადასხვა თემის გაშუქების მთავარი ინიციატორები ხშირად თავად პანკისელები არიან. ერთი მხრივ ხეობაში შემოგვეტანა სიკეთე და მეორე მხრივ ხეობაში ხელი შეგვეწყო გამჭვირვალობისთვის. ანუ ის პრობლემა, რაც მაშინ ყველაზე მწვავედი იყო და ახლა მეტნაკლებად მოხსნილია, იყო ის, რომ აი ფაქტობრივად ხეობის სიტუაცია იხარშებოდა ერთ ქვაბში და ჩვენმა მექანიზმმა, მოცემულ შემთხვევაში სათემო რადიომ, რაღაცნაირად ეს დახშული და დახურული სივრცე გაარღვია. ანუ აქ ფაქტობრივად ვერაფერი ვეღარ ხდება, რასაც მედია ვერ იგებს და გარეთ არ გადის, ანუ დანარჩენ საქართველოს არ იგებს, ისევე როგორც ხელს ვუწყობთ, რომ დანარჩენ საქართველოდან პანკისის ხეობაში შემოვიტანოთ სხვადასხვა სიკეთეები და სხვადასხვა სერვისებზე ხელმისაწვდომობა გავზარდოთ. მაგალითად, ხელი შეუწყოთ გაწყვეტილების მიღებების შეხვედრებს, დისკუსიებში ადგილობრივი მოქალაქეების, რიგითი მოქალაქეების ჩართულობას, განათლების ხელმისაწვდომობას, ხარისხის გაზრდას და ასე შემდეგ. სათემო რადიო გახდა ხიდი და გზა, ამიტომაც დავარქვით რადიოს ვეი, რომელიც ინგლისურად ნიშნავს გზას და ჩეჩნურად ნიშნავს ჩვენი რადიო, ანუ სიტყვა ვეი ჩეჩნურად არის ჩვენი. რომ ეს იყო ერთი მხრივ მათი რადიო და მეორე მხრივ იყო გზა უკეთესი მომავლისკენ. პანკისის სათემო რადიოს საქმიანობის განუყოფელ პრინციპს თანამონაწილეობა წარმოადგენს. ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლია ისაუბროს იმ საკითხებისა და თემების შესახებ, რომლებიც მნიშვნელოვანია მოსახლეობისთვის და ამგვარად გაზარდოს სამოქალაქო ინიციატივების ხარისხი პანკისის რადიოს ყოველდღიურობაში. ხასო ხანგოშვილი ქისტი უხუცესი და მწერალი თავის საავტორო გადაცემაში ისეთ თემებს მიმოიხილავს, როგორიცაა სოციალურ-ეკონომიკური გარემო, ისტორია, რელიგია, ადათწესები და სხვა. ჩემი პირადად ჩემი თავარი ასე ვთქვათ მიზანი არის ეს ახალგაზრდობა, რომელიც არჩაკეტილია სოთაშურის დღეს ხეობაში, თლიანად ამ რელიგიურ კუთხით ხდება მათი ინტერესიც, განათლებაც შეიძლება ითქვას, აღზრდაც, რაც იწვევს რაღაც ჩიხურ სიტუაციას. აი ჩემი მთავარი მიზანი არის, რომ ამ იცოდნენ ჩვენმა ახალგაზრდებმა თავიანთი წინაპრების ისტორია, უნდა იცოდნენ ის ღირებულებები, რომლებითაც მათი წინაპრები ცნობილნი იყვნენ ხეობაში. მე მგონი შედეგიც არის. ის არ არის ჩვენი ახალგაზრდობა, რაც მაგალითად იყო დაუშვათ 2, 3 ან 4 წლის წინ. ნამდვილად არ არის. გამოღვიძების პროცესი იწყება და ეს არის ჩემთვის მთავარი და ჩემი მიზანიც. ჩრდილო აღმოსავლეთ საქართველოში, ახმეტის რაიონში, მდინარე ალაზნის ველზე პანკისის ხეობა მდებარეობს. ხეობა, რომლის შესახებ გაგონილსა და მოსმენილს ნანახი ჯობია. ხეობა, სადაც დამატებითი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა სახელმწიფოსთვის ფინანსურ სარგებელს, ხოლო მოსახლეობისთვის დაკარგულ შემოსავალს ნიშნავს. ხეობა, სადაც ქალები წარმატებით ცვლიან პანკისის ყოველდღიურობას და წარმოდგენებს თავად ქალების შესახებ. ხეობა, სადაც საქართველოს მოქალაქეს მოსახვედრად პასპორტი არ სჭირდება. ხეობა, სადაც თემირლანის საქმის სამართლიან გამოძიებას განსაკუთრებით ელიან. ხეობა, სადაც სათემო რადიო ვეი FM 101.1-ს და 1 სიხშირეზე მაუწყებლობს. რადიო ვეის ეთერში ახალი ამბების სტუდიაში ისლამ გორგიშვილი მუშაობს.